გაუმარჯოს მაყურებელს, ჭამე ანაჭამე დაბრუნდა როგორც იქნა, ტექნიკური რაღაც პრობლემები გვქონდა და დავაბრუნეთ, არაფერი გეწყინოთ. გავაგრძელოთ თუ შეიძლება. კი, არა, ჩემი აზრით იდეალური დასაწყისი იყო და დღეს ჩვენი სტუმარი არის The Wind and Dogs. როგორ ხარ ჩემო ძმაო? კარგად თავად. როგორც იქნა, ჩამოვიდა ევროპიდან ბაიკი, დააპარკინგა ეზოში და მოვიდა ჩვენთან საჭმელად. საჭმელები ქართულები მომენატრა, იმედი მაქვს ქართული რამე გაქვთ რა. არ ვიცი, მე არ ვადგენ მაგას. უცებ ორი წამით წესებს აგიხსნი, იმიტომ რომ მაყურებელმა იცის და აი ძალიან მარტივად აგიხსნი, რომ გვაქვს რვა პოზიცია, რომლის უკანაც იმალება იმ რაოდენობით საჭმელი, რა ციფრიც წერია აქ. გვაქვს ლუდისას დახმარებები, სამი ლუდისა, თითო-თითოს გამოყენება შეგვიძლია და ასევე გვაქვს ჩ, ადრე კითხვის ნიშანი იყო, ეხლა გვაქვს ჩ, ჩ ნიშნავს challenge-ს. რომელიც შეგიძლია გამოიყენო იმ შემთხვევაში თუ ვერ ჭამს. ეხლა კი შეგვიძლია ვნახოთ თუ რა კერძები შეიძლება შეხვდეს დღევანდელ თამაშში. ნახოთ დღეს რა შეიძლება ამოგვივიდეს საჭმელები. ეს არის პიცა, მექსიკური კარტოფილი, როგორც ვხვდები, მაკარონი, ბურგერი, სუში, ფხალი, ეს არის ფალაფელი, გამომცხვარი კარტოფილი, ქლიავი, ქათმის სტრიფსი, ხორცის ბლინი და ბროწეულის არყის შოთი. ძალიან კარგი. მე ბოლო მომეწონა ძალიან იმედია მე ამომივა. ეს ძალიან მახსენებს ჩემს სანაწამყვანს პოდკასტზე. შენ გითხოვ არჩევანს, ჩემო ძმაო, შეგიძლია აირჩიო ნებისმიერი ციფრი და წარმატებები გისურვო მხოლოდ და მხოლოდ. რა ამოგივა კაცმა არ იცის, მეც არ ვიცი რა იმალება რომელი ციფრის უკან. შემიძლია რომ მაგ რაოდენობით იქნება. მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ჩვენი წარმდგენი არის ლუდისა და ჩვენი მეგობარი ლუდი ბავარია. ზამთარი გვიახლოვდება, მაგრამ ლუდის დალევა ზამთარში ორჯერ უფრო გემრიელია ჩიფსთან ერთად. ლუდს არ აცხრება ყველაფერი იცის. მე ავირჩიე ჩემი ციფრი, რაც მინდა რომ იყოს. ეს იყოს 8. დაჟე ეგრევე მძიმეებით შედიხარ? დიდი რაოდენობის მოვიშოროთ. ძირითადად მე ვიყავი ხოლმე ეგრე, ხო იცოდ. მე რაღაც სტრატეგია მაქვს, რომ ვნახოთ რა თუ გაამართლებს რა. რვიანი და მიარტყი მაშინ. წყვიტო? წყვიტე! დეველოდოთ ახლა რვიანს. შემიძლია გავხსნა? კი, მიდი, ჩაიხედე. ხო, პრინციპი წესები ხო იცი, მე შემიძლია ერთ წაგართვა. შენ არ უნდა დაიჭყანო, არ უნდა გაგიხარდეს. უნდა გითხრა, ან სიმართლე მითხრა, ხო? მე მგონია შენ ეს არ მოგეწონება. რატომ? ახლა მაგის კაცი რო გიყურებ. ეხა უკვე იტყუება, უკვე იტყუება. რატო კაცო, იქნება და არ ვიტყუები. ტკბილი არ იყო, ტკბილი შეიძლება. რა უნდა იმ რვაც ის ტკბილი რომ ამოვიდეს, რა უნდა მაგის ჭამა? არასოდეს არ მიქნია და პირველივეს გართმევ. წაიღე და თქვენ მითხარით მოვიტყუე თუ არა ეხა მე. რა აი ეგრევე სახეს დაეტყო. აუ რა დებილობა. კაცი არ ხარ. მე გაგაფრთხილე. ფალაფელი ქვია, ხო? აუ, აი რა რაღაც დებილობა იქნება. ფესვები რატო არის მცენარეების შიგნით? ამოდის, ჯერ ცოცხალია. აუ შეხედე. დაკლული არ არის ჯერ. გაამზადე პირი, დაასველე ცოტა შიგნიდან, რომ ეს იმდენად მშრალია, რომ აუ, აი. ეგ ყველაფერში ცუდი აღმოჩნდა. აი ხო, ღმერთის ღირსი ვარ, არა უშავს. მაგრამ რაოდენობა არ არის ბევრი, სამ წუთში წესით იმას შევჭამ. შეგიძლია დამიცვალო 3 2 1, ზარს აჭერ და მე ვიწყებ. 3 2 1. ჩაგემოლე და გითხარი შენი ემოციები პირველად ფალაფელის გაცემისას. ვერ მიხვდი რა არის? მინდვრის გემო აქვს? მიცის. მეყოლე შენი ბავარია რომ ჩაიტანოს რაღაცა. ძალიან გემოა. ძალიან კარგი. ვინგან არის? დრო გაგდის არ და გავიწყდეს. ეს არის ჩემ ეზოში მოყვანილი ფალაფელი. ჩემი ხელით დაკრეფილი. ეგრე ამოდის პირდაპირ ბუჩქზე. ეს ბურთებია და პროსტა მერე აყრი მალე. ძალიან ცუდი გემო. კარგად მიაქვს. მე მგონი გულიერება. რა რა არის ამან როგორ ჭამენ რო? კაი, ცოტა რა გჭირს? მე ხო გაგაფრთხილე. მე გაგაფრთხილე. მე სერიოზულად გითხარი, რომ არ მოგეწონებოდა თქო და. ჯერ ახლა ერთზე და გასულია ერთი წუთი. მიდი, გამოგივა. ორი არა. მცენარე არა, როგორ ბარდენო ბარდი გაკეთე. დართულია რომ გემრიელი გააკეთო რა, ანუ შეიძლება რომ საშინელი გემო ქონდეს, რა, ბოდიში ვინც გააკეთე, მაგრამ სავარაუდოდ სოფლის სახის მიხედვით. სად იყიდეს ეს? ძალიან ცუდი გემო აქვს. რატო ფესვები რატო აქვს? ფესვები ჭამე, იქნებ ფესვები. არა, რა, ღურია მერია. ცოტნე რვიდან ერთი წამი შეჭამა ფალაფელი. ნებდები, აჰა. აჰა. ხელები აუწერია. თქვენ ჭამეთ, გემრიელად მირიძვით. არ მინდა, იმედია ცხოვრებაში არასოდეს არსად აღარ შემხვდება ეს საჭმელი. მადლობა ძალიან დიდი. სიმართლე მითხარი, რომ საჩემო არ არისო და მე კიდე არ დაგიჯერე, მე დამპალმა. არ შეიძლება რა, ეგეთი საჭმელების გაკეთება არ შეიძლება. ცოტა რაღაც გემრიელი ისეთი გააკეთე. შენი საყვარელი კერძი რა? ხაჭაპური იმერული არის 10-დან 10. მთელი ცხოვრება შემიძლია მაგაზე ვიყო. ყველაზე გემრიელი რაც მიჭამია, ოდესმე რა თქმა უნდა ქუთაისში მიჭამია, აქედან სიყვარული და ჩახუტება ქუთაისს. ჩემი არჩევანია, მაშინ შვიდიანს ავიღებ მე. შენ როგორც მებრძვი, მეც ისე უნდა. მედი. აი მე ორ წუთი რომ მოვინდე საშინელი გემო მაქვს და იმენა მომედო ხო გემო. ხო. მე ცოტა არ მომატყუო, მითხარი რა არის ეგ. შემიხედო აბა. პირდაპირ თქვი რა არის. ო, ამას კი დავიტოვებდი. ეგ არის შენი კომენტარი? ეს არის ჩემი კომენტარი. მეც არაფერს არ ამატებ? ეს არის ჩემი კომენტარი, ამას დავიტოვებდი აუცილებლად. მარილის მოყრე ჭირდება? გააჩნია ეხლა თუ გაქვს მარილი და არ გენანება, შეგიძლია მოყრე. ანუ ეგრე არის საქმე? თან აგე? ხო, არა, რა თქმა უნდა, მე ვიცი რომ აქ არ გამზადებული და მეორე. მაგრამ ისე მოგეყო, არ მაშიიდო. აა ჩემ გადაწყვეტილებები მაქსიმალურად არასწორია. მე მგონია, რომ შეიძლება, ნუ თუ ცოტა ლოგიკურად მივყვება, შეიძლება იყოს ფხალი, იმიტომ რომ აქ 7 წალია ისედაც დადებული რა, არ ვიცი დაემთხვა თუ არა. მაგრამ ეს თუ 7 შოთია, მე შანსი არა მაქვს. 7 შოთი რო ამოსულიყო, პირდაპირ გეტყოდი, რომ მეთქი ეს არ წამართვა, თორემ მეწყინება. თუ რა მითხარი შენ? აი ეგრევე მაგას გეტყოდი. კომენტარი რა იყო რომ გახსენე ჩახე? ამას კი შეჭამდა კაცი. ამას კი შეჭამდა კაცი? 7 წალს? 7 წალს. 7 წალს? 7 წალს. შიერწე? უზმოზე. შეიძლება ქათმის თრიფსები იყოს, მაგრამ ეხა მე შენ რომ მოგცემ, მე ხო ფული არაფერი არ მერიცხება. არაფერი არ გერიცხება. მოდი ცოტა ხარ, მინუსას დაგიტოვებ. არა, იმასაც ისიც გავიხსენოთ, რომ რაც არ უნდა იყოს, რო აიღებ, დახმარება გაქვს. მე უბრალოდ იმის გემო არ ვიცოდი, იმის გემო რომ ვიცოდი, იმ დახმარებას გამოვიყენებდი აუცილებლად, გუნდისას დახმარებებს და იქ შეიძლება და ყოფილიყო ჯგუფის განახევრება, გუნდიშას დახმარება, ახალი რაღაც დაგვემატა გუნდიშა შემოიღეს შენს მაგივრად შეჭამს და გაიქცევა და მესამე გადაცემა მოწინააღმდეგისთვის. ასე რომ სამივე დახმარება იდეალურად გამოგადგება რა. მოდი შევჭამ. მიდი ძმაო. შენი იყოს. მე მგონია რომ ეს საჩემო არ არის ეხა აქ რაც არ, მაგრამ მე მინდოდა რევერსული ფსიქოლოგიის გატარება, რომ მეთქი იქნება, აი მე რომ მინდა თქო, მერე თქვას. ძალიან კაი ამბავი ყოფილა, სულ შიდა. გარედან ხმა შემომივიდა გუნდიშას დახმარება გამოიყენეო და არ იწვა რომ არ გინდა, ამჯერად არ გინდა. ჩემი აზრით არ გაგიჭირდება ეგ, მაგრამ მაინც ჩაგირთავ დროს. 3 2 1. სანამ დათუჩია მიირთმევს საწმელებს და ძალიან გაუჭირდება ალბათ. მოხადა თავი ბავარიას. მისაყურებლელი ჭირდება რა. მითხარი რომ უგემურია ცუდი. ისე რა, სოია სოუსი აყრია. მოდი შეხმო, მინდო სოიო სოუსი. მიწა უჭამე წეღან იმის გარეშე რა, ფესვებით და მოინდომა სოიო სოუსი. მისაყოლებელი თუ გინდა, გაგპატიჟებთ პოდკასტში. გადავრჩე ერთი წუთი ძალიან რთულ. რატო მშრალია? ხო, ძალიან მშრალია. გემოზე? გემოზე გემოა. ცეცხლად. გუნდი, მაინც წადიყავ შენ რომ მოგიწიოს. არა, ეგ მარტო შემიძლია. დახმარების გამოყენება შეგიძლია სანამ გასინჯავთ, მაგ ეგ ვთქვი წეღან რომ მე გასინჯული რომ მქონოდა, მე რომ მცოდნოდა რა. დრო რომ ხო პირიში რომ მქონოდა დაგუბებული შეიძლება? კი, გუნდიშა შემოვა ბარტყის ფორმით და მეგობრებო, არა, ხო, იმაზე ამეტია ჭამე ხამ ყველაფერს. კაი, რა გინდა შეჭამე უკვე ნახევარი, აა ვერ შეჭამე ნახევარი. მე შეჭამე ნახევარი. 51. ხელა მჭდება ეხა. ლუდი გემრიელად მიაყოლე, მიაყოლე. ჩაიტარე, ჩაიტარე. მართლა ჩააკ. მჰმ. ბავარიას ჩააქვს სუშისთან ხალხო. ბავარია სუშის უხდება. ხო, რა დაგვრჩა მაგასობაში კერძოდ? მე დარწმუნებული ვარ რომ შენ მაგის დამარცხებას შეძლებ. ხო, ცოტა უნდა გახუდეს ხმის კუნთები და არ ჩქორდება რა. რა უნდა სუშის ღეჭვა რა თუნდა ვაფშე? ბიჭო, deep fried sushi არის. ხო, ჩელენჯებს რაც შეეხება, სანამ გამოვიყენებ მაგ დახმარებას, მეგობრებო, კომენტარებში შეგიძლიათ რომ ჩელენჯები დაგვიწეროთ. რა შეხვდეს სტუმარს, ვისი ჩელენჯი ამოვა, მას გადაეცემა საჩუქრად ლუდისას და ბავარიას კომბინირებული ორი ნაკლებ. ასე რომ იაქტიურეთ კომენტარებში, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. გთხოვთ, რომ ჭამაზე არ გამოაგზავნოთ ჩელენჯები, რამე უფრო ისეთი, აი მხიარული გასაკეთებელი და რაღაც საინტერესო რა. და მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ 30,000-ზე გავედით თქვენი დამსახურებით და კიდევ წინ და წინ მივიწევთ. ჩვენ არ გავჩერდებით და ახალ კონტენტსაც შემოგთავაზებთ. ამასობაში დევიდმა გაუჭირდებოდა შეჭამა 7 წალი სუში, არის ბედნიერი და იმედია ძალიან გაძღა და აწი ვეღარ შეჭამს ვერაფერს. დავათხლიშო? დაათხლიშე. 6. მიდი აბა 2 1 6-იანში რა ამოგივიდა რამდენად ბედნიერი ეს უნდა შეჭამოს 6? ეს საშენოა. მართლა. აი ეხა არ წავართმე ვინანებ? არა. წინა სიმართლე ვიტყვი. ეხლა რო წავართმა? საშენოა. არა, მინუსებიდან რა მოსასვლელი ხო? კი, ამოხვალ ვიცი. აი 6 რა შეიძლება შენი აზრით იყოს? ქლიავი. საშენო არ იქნება. ქლიავი არ არის. ქლიავი არ არის საშენო. ხორცის ბლინი. აი ხორცის ბლინი საჩემო იქნება. ო, მაგრამ შეიძლება არა, აქ შეიძლება არც იყოს, არც ეს სტრიპსი ქათმის ცხარე თუ იქნა, მან 6 წალი ბურგერი. 6 წალი ბურგერი. მინი იქნება. წაგართვა. მიდი. არა გიღია ჯერ. აა, სტრიპსი, აი მე, შე კაც. საშენოა თქო გეუბნები, რატო არ მიჯერებ? ცნობისთვის ძალიან ცუდად გამოიყურება თუ გაინტერესებთ. ეს მე ვერ შევჭამდი და მაგითო შემოხტე რომ წავდიდი. ერთი თხოვნა მაქვს შენთან. რო გავსინჯო პატარა და მერე გადავწყვიტო გამოვიყენებ თუ არ იმიტომ ძალიან ცხარე რომ ენა შეგიძლია მიადო. ენას თუ მიადეთ მე დახმარება არ გამოიყენებ. ამ ერთ წელს მე შევჭამ შიში. ენა მიადე და გუდიშას დაოძახე დაგეხმაროს. ვსო. ვერაფერი ვერ ვიბრძან. ძალიან კარგი. აი იქ შენ რას აკეთებ? აი, მზად ვარ. 3 2 1. მონა მშავია. მე პირველ რო შევხედე ეგრევე ვიფიქრე რომ ანუ ის ხო ცოტა უდაბნო იყო და ეგ უარესი უდაბნო არის ვიზუალურად და. ძალიან. მეთქი მე მაგას ვერ გავქაჩავ. და ცხარეც არის. და საბოლოოდ მაინც მართლა გითხარი და საშინელოა თქო და. რაღაც წითლები აქვს ზევიდან მოსხმული და. ჩვეულებრივს არ გავს. ტემპში კარგად მიდიხარ. მიდევარ 30 წამიც არ დაგჭირი და პირველი შესაჭმელად. მე მგონია ეგ. გადახვედი მეორეზე. არა უშავს ბოლოში თუ ჩაიგუბებ პირში ჩაგითვლი. მდიდარი ხარ. მოგვიყევი ცოტნე როგორ ხარ რა შვები. მე მაგას ვფიქრობდი ეხლა რაზე ვილაპარაკოთ. უიმე! მე მინდა რომ ეს შენიშვნა მოგცეთ, აქ როგორი ქათმის სივრცეების ხატია, იგივე არ არის და თუ შეიძლება შემდეგ რომ დავამტხვიოთ, იმიტომ რომ ცოტას ვიტყუებით, ხო? მაშინ როგორ შეიძლება? კაცი სტრიპსებს ელოდებოდა და გახვდა რაღაცა მშრალი. მიაყოლე ცოტა, მიაყოლე. ჩიფსი ხო არ გინდა? დააყოლო. შაიტანს. გაგიხსნი. მარილი? მოაყარე, ეგ სიმწარეს არ ეიტრალეს. მიკროფონი რომ მივიტანოთ ყბასთან და ASMR-ი გვექნება. ძალიან კარგი. დროში ეტევი სხვათა შორის. ვერა. როგორ არა? მიდი წყვიტე ერთ ჩაკბეჩაში, შენ რო იცი ხოლმე. მიდი, გააქრე ეგრე ეს. მართლა ძალიან მშრალია. რო ისევ იქით გუნდიშას 112 აქვს აკრეფილი, მაინც არ დაგვეხშოს კაცი. ეგრევე ურეკავს. უიმე! ელონურ სიტყვაზე შენ სხვათა შორის ძალიან კარგი იყო კი. ძალიან მომეწონა, ძალიან გავერთე, ანუ ეგრე კარგად და თავისუფლად არ მიგრძნია თავი არასდროს მეგონა რომ დავფრინავდი საერთოდ და. წარმიდგენი ახლა შენ როგორ ხარ? სასწაულია ეს ყველაფერი, რასაც ვხედავ. მიდი, ცოტა შეგიძლია. ერთი სრიფსი დაგრჩა. მიდი, წყვიტე. წყვიტე, მიდი. მიდი, აი ეს პატარაც. ეგ არის. ოჩა. ოჩა ცოტა. თვალები წითელი რატო გაქვს? კარგია. ძალიან. მართლა წითელი გაქვს. შენი უკან ფარდისფერი არის ზუსტად ერთიანში. ნუ არ მეგონა ეს იქნება რა. ცოტა ტირი? არა იყო ძალიან. მე ამის გარდა ვიცვალე. და ვინახე ცრემლი მოგდიოდა. ხო, მაგრამ თამაში გრძელდება და აი მე გუდი დარეკე სადახარ. მალე წავიდა ხვდება უკვე სასწრაფოს. რა მოვასხი? აი ეს პატარა ის. ტაბასკო? ტაბასკო მოვასხი? ანუ ოდნავ ცხარე იყო რა. გამახსენე რომ ცეცხლი წაგიკიდო როცა გეძინება. ვაგრძელებთ სიცოცხლეს, ეხა იმედი რამე ტკბილია მომივა, რომ გემრიელად ჭამო. შენ არჩევ? ხო, მაგრამ მე მინდა ეხა პირველი, არ ვიცი, გეშინია პირველი ის? მიდი, ხა. აი, იყოს პირველი და სანამ ერთზე შემოვა, მანამდე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ლუდისა უკვე ზღაპარში შევიდა. ზღაპარი ხო არის თვითონ ლუდისა, გემო, ლუდისას გემო ზღაპარი და ზღაპარში შევიდა. ზღაპრის გმირი არის უკვე ლუდისა. მოგვივიდა ხუთები, ჩავიხედოთ. ერთი, რა შეიძლება რომ რამე მოგატყო ბურგერს ხო? გეტყვი ბურგერი დევს ხო? ბურგერი დევს. მე მგონია მაგაში სამი ვარიანტი, რა თქმა უნდა, ერთი ბურგერი შეიძლება, პიცა და გამომცხვარი კარტოფილი, იმიტომ რომ სამი არის ძალიან მსუყე, ეგ რო ორი იყოს, არ ვიცი, სიგიჟეა. მაგრამ ასევე შეიძლება ერთი პიცის ნაჭერი გიდოს, ხო? შეიძლება, მაგრამ ბურგერი დევს ხო, ხო ვითხარ. რა ხელა ბურგერი დევს? აი დაახლოებით. ავე ბურგერია რა, ალბათ, დაიცა. გადააბოწმა. აი ეს. აი, როგორი ბურგერია? ბუფეტებში რო იყიდებოდა ეგეთ ბურგერია, პური და ის რო არის კატლეტი მართლა? ყველიც აქვს იმერული? არა, რაღაცა მაიონეზი სასხია. მაკარონი რო იყოს ეხა. ბიჭო, ბურგერს შევჭამ ეხა მე ერთიც არ. რა უნდა იყოს სამ წუთში ბურგერი თან? აუ, ხა დიდი ბურგერი თუ იყო. კაი, მოდი მე შევჭამ. მიდი გენაცვალე. მე რაც გითხარი, ყველაფერი სიმართლე გითხარი, ძმაო, არაფერი არ მომიტყუებია, მაიონეზი სასხია. დენდი აქვს მოსხმული მიშველე და. რამდენად გიყვარს ბურგერები? არ მგიჟდები, მაგრამ ბურგერი ნამდვილად მიყვარს. ხო, არ ცოცხელია ბიჭო. აი ეხა შენი მოსაწონი ვერ ვქენით რა, ვერაფერი რა. ეს რატო გაღავით ბურგერი უყეცრობა? სტრატეგია მაქვს ჩემი. აა, გასაგებია, მე ხელები ამიწევია, ფეხებიც ამიწევია და აბა. ზოგადად ფეხების აწევის გარეშე შევჭამ ბურგერს ძალიან გწყობთ. აუ, ვერ შევჭამ, არა კაი. მიდი კაცო. 3 2 1. მე მჯერა შენი, რაც არ უნდა იყოს. გემრიელი მაინც არის მითხარი. გემრიელია. ყველა რთული არის, იცი, აი აქ რო გიგროვდება საჭმელი, ეგეც შეგრძნება. ხო. მე მაგაზე უარესად ვიყავი იმაზე, რა ქვია. ეხა თრიფს რო ვჭამდი, აი პირი მეტ შრალი საჭმელი. ეგ მსველი მაინც არის. ხო, რა? ის ხო, ეს ძალიან კაი. ხო? აა ვიტყოდი სად იყიდეს, მაგრამ რაო გიჩივნებენო და აბა რა უქნა. ეს მოგვიყევ ყველა. ნო, ნო. მაგა გასულება. რა უქნა ძმაო, მართ მე მაგერ საჭმელებს არ მაცდი, ძმაო რა დებილობებს უშვებ ჩემსკენა და კაები შენ გიგავს. ისე მართლა მიწა ვჭამე ჯერ. ცხარე ქათამი და ბურგერი, სუში. ხო, გინდა? მერე ის რა კოქტეილი ამოუვა რა, თან ის პომიდრიანი იმას რომ ხარეს რომ რაღაცა მე პიცაში დააყოლებს, ბოლოს დესერტს მიირთმევს და წავა. ფულსაც მოიგებს და რა ენა აღლება. სუპერ თამაშს ითამაშებს, მერე გააორმაგებს თანხას და ვსო. მე თუ წავაგე სუპერ თამაში? რაღაც არ გატყო. მოინდო მე ახლა შენ გაორმაგება რისკების გარეშე ბიძია ბაბუ. აა კარტოფილი ხო შეიძლება კიდე კარტოფილი ამომივიდეს. მიდი წუთი და 16 წამი. მიდი მე ეგ მალე მარტივად წავა მაიონეზით. ესო. მახარას ის გამოიყენე. ტექნიკა ჭამის. მახარას ნუ არაფერს ნუ გამომაყენებინება ეხლა. ხო. ცუდად ვარ ისედაც. მიდი ცოტა დარჩა. მე მჯერა შენი. მაგრამ ამის მერე გაგიჭირდება უკვე. ო, აი ეგ არის მინუსი. მე ვნახოთ. მე და სუში მსუყე არის საკმაოდ. უ, ცხარეა. მე კაი მაშინ. ცხარეა? ჰალაპენიონებზე მივედი. აა, აქაც იყო ცხარეები ჩოხშული. ეგეც ცხარეა. მე ვერ ვჭამდი. კი. ბიჭო, არა, იმ ტაბასკოს აი რა დაანებ თავი კაცო. გეთვლება 1000%-ით. სგ ძმაო, სგ დამსახურებული 150 ლარი. ო, აი გემრიელია და ეხლა რეკლამას გაუკეთებდი, საიდანაც არის. საღოლ გითხარი ძმაო, საღოლ გითხარი რა. მაგალითად სწრანად მივდივართ. შენ არჩეულზე მე ვჭამ და ჩემ არჩეულზე შენ ჭამ. შენი არჩევანია ეხლა. ჩემი არჩევანია? კი. მე ავირჩევ ხუთს, მოდი. მიდი, იყოს ხუთი. წყვიტო? წყვიტე. ოუ, ნახე რა, როგორ მაგრა გიმაშვები. ერთხელ უნდა ესე გავიგე. ამოარა. რას ხედავ? ჩემი ნარეკლიდან. რა არის შიტ? ხუთი, აი ლოგიკურად. ხუთი ცალი. ბლინი, ფხალი ან ბლინი. რომელს შეჭამდი ხუთი? შენ რო იღებდი ეხლა? აი აქ რაც არის კარტოფილის გარდა და პიცის გარდა, ყველაფერს გავქაჩავდი ხუთს. არ შეჭამ. არა? არა იყო. მართლა. ჩემი რჩევა არა იყო. რა არის ეგეთი და კაი გითქო. და ჯერ დავინტრიგე. ხო, მაინტერესებს. გენდო თუ არა აწი კიდე. როდესმე. მე არ გატყუებ. შენ ტკბილი არ გინდოდა. არ მინდოდა. შენ არ თქვი ტკბილი არ მინდოდა, ო? არ მინდოდასა და იმის შორის რაღაც გემრიელს შევჭამდი, არის მე მგონი განსხვავება. აუ, შენ მითხრა არ მინდოდაო და მე დაგინდე. გამიჩალიჩა. რატო გაგიჩალიჩე? მე შენ სიტყვებს ვენდე და გამოკყევი. არაშო ძმა, ხარაშო. გაგიჭირდება ეხლა, მე მესმის რომ გაგიჭირდება დავით, ეხლა რა შეჭამს მაგდენი, მე იმედია უბრალოდ იმდენად სუყე იქნება რომ ვერაფერს ვეღარ შეჭამ ამის მზად ხარ? შენ თუ მზად ხარ და სათქო. მე მზად ვარ. 3 2 1. ვაიმე როგორ მიიწევს წინ, როგორი რთული ბრძოლა, აი როგორ არა. აა? იცი რა ჰაეროვანია. ნუ წარმომიდგენია, ვიცი. ჰაერია. ხო გაშინჯავდი. მაგრამ ის იყოს რა მსუყე. არა. აპეტიტს არ გავიფუჭე. ჯერ მწარე ჭამე, კვლავ ტკბილი, თუ ეძებ გემოვნებას. ხუთისთვის ძალიან ტკბილია. თანხებს შევაჯამებ, სიტუაცია რა ხდება გეტყვი? ცოტა თანხები რო შემიჯამო, სიტუაცია რა სიტუაცია რა ხდება რო გე. აი შევაჯამო თანხები, ესე იგი შენ გაქვს 300 ლარი და ეხა გექნება 450 ლარი, ეჭვი მაქვს. შეუსინდისო ადამიანი, მე მთელი 50 ლარი მიდეს ანგარიშზე. აი არ უსინდისო, შენ რა მიწა მაჭამე ჯერ. მე არ ვიჭამ, მე და იმაზე მითხარი რომ არა, იმაზეც მითხარი არ გაგისწორდებაო, ჩემი ბრალია, რატო გიტრაგებ? კაი კაცი ხარ ვაფშე რა. რა ყველაფერს სიმართლე გითხარი. ო, არა, ბაზარი არა. ამის გარდა, მაგრამ ე ამაზე ძალიან ისე თქვი. ამაზე გითხარი, შენ თქვი რომ ტკბილი არ მინდაო. არა, მე თქვი, აქედან რას არ შეჭამო ხომ მკითხე და მეთქი კარტოფილს და პიცას თქო. შენ ხო დამიჯერე. მინდოდა და ლაუქნა. არ მინდა. არ ასეთი არ მინდა. მძიმე საჭმელია ხო ძალიან? საჭმელი მძიმე, მაგრამ გული მერავა. აი, ეგ იყო, მთელი გათვლა ეგ არის. მაგრამ ღეში რაღაცა გავარევინე მე. ის ბოლოში რაღაცა გამომაგება რო არ, იქაც ჭამა. რა ქვია, სუპერ თამაშში? სუპერ თამაშს მე არ ვადგენ, მე არ ვიცი რა ის. მე არ ვარ დარწმუნებული რომ აი! ბრავო, ბრავო. მალადეც, მალადეც. არა რა, ერთი შენი ბრძოლე დღეს და მეორე მერაბ დვალიშვილმა, აი. ჩვენ რო გვიყურებთ მეგობრებო, დღეს არის ნაკრების თამაში და ყველამ ერთად უგულშემატკივროთ საქართველოს ნაკრებს. აბა. გამარჯვებით, მაგრამ წინაზე რო ვთქვი ეგეთი რაღაცა წავაგეთ და იმედია მე არ დამაბრალებთ რამე რომ მოხდეს. მე ავრჩევ 4 4 4 4 4 4 4. ცოტა მოვასწარი დაჭერა. ცოტა რა არის შენ ცოტა? შიგნით იქნება მე მგონია ბლინები იქნება. კულპატი. მე ბლინები მგონია შიგნით იქნება. გინდა? არა. რატო? აი არ მინდა. აი არ მინდა. აი რაოდენობა იცი რომ 4 ხო, 4 ქლიავს შეჭამ. კი შევჭამ. მაგრამ 4 ქლიავს ვინ შევჭამ ხვდები? არ მინდა იმიტომ კი არა რომ აა ვერ შევჭამ და რთულია და რაღაც. პროსტა არ მინდა. საშენო არაა? ხო, აი პროსტა არ მინდა. დიდად არ მინდა. რა შეიძლება? გაჟი მე რაღაცას გეტყვი. ისე კი არ ვარ რომ არა, დიდად. კაი, აი მაგალითად პიცა რო ყოფილიყო, ეხლა გეტყოდი რომ აი მაცადე რა ძმობას რაღაცა იმაში. ანუ გინდა რომ მე ავიღო? მაგრამ კაი რაღაცაა ვაფშე. და ჩემ კითხვაზე არ გიპასუხია. ა? ანუ გინდა რომ მე ავიღო? შენ არ მინდა რო აიღო წამართვა მაინც. ვაიმე! მაგრამ ბევრია. ბევრია? კი. ხალია და მე ამას მარტო ვერ ვიზავ. აა, დახმარება როგორც იქნა, მაგრამ ეგ არ იცი რა რის უკან არის. ან გაგიმართლებს არა. აა, შეიძლება იყოს შენ მოქცე, შეიძლება იყოს გავანახევრო და შეიძლება იყოს რა? გუნდი შენს დახმარება. და ეს ჩუ რა იყო? ჩუ ჩელენჯი შეგიძლია გამოიყენო. კაი, ჩელენჯი. აო. დახმარებაში თუ გაცვლა მომიწია, მერე ჩელენჯი აღარ გამომიწია. დახმარება ხოლმე გამოიცნოს ლუდისას ჩიფსის გემოები. და ანუ თუ გამოვიცანი ყველა, მაგ შემთხვევაში აღარ ვჭამ ამას? და კიდე რა შეგვეძლო, იცი გაგვეკეთებინა, ფერები რო გამოეცნო ლუდისა რა ფერები არის. უფრო რო გაგვერთულებია. მეგობრებო, მეგობრებო, ეს ჩელენჯი გამოგვიგზავნა ლუკა გორელაშვილმა. მადლობა მას აქტიურობისთვის და თქვენც იაქტიურეთ კომენტარებში, დაგვიწერეთ ჩელენჯები. ლუკა, იმისთვის რომ შენი საჩუქარი მიიღო, მოგვწერე ლუდისას Facebook გვერდზე და იქ უკვე გაარკვევთ რა, როგორ, რანაირად მოხდება. ჩვენ ცოტა გავართულეთ, თვალებახვეულმა გამოიცნოს ლუდისას ჩიფსის გემოები ეწერა, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეგ ყველაფერი გაეკეთებია დევიდს ყნოსვით. აი ესეთი ბოროტი ხალხი. თუ დიდი ცხვირი მაქვს და მაგაზე გამამახვილე ყურადღება. აა, შენ თუ დიდი ცხვირი გაქვს. შემდეგ მასტუმარმა რა უნდა თქვას? შემდეგი სტუმრის სპოილერი მეგობრებო. დაწერეთ კომენტარებში ვინ გგონიათ ვინ იქნება. 30 წამში უნდა გააკეთო ეგ ყველაფერი. მიდი დავუდე წინ. მიდი მოსინჯე ჯერ ჩიფსი და დროსაც ჩაგირთავ როცა 1 2 3. წავიდა. კაი, უნდა ამოვიღო თუ თქვი ჩავ? როგორც გაგიხარდება. ვაიმე? ვერაფერს ვერ ვგრძნობ. თვითონ ეს ორიგინალია. აჰა, სგ სგ. მარილი. ბიჭო, ერთნაირი სუნი აქვს. დრო რამდენი მაქვს ვიკანა? 10 წამი. მართლა? ხო. ბოლო სამი წამი მითხარი? ჯერჯერობით 5, 4, 3, 2, არაჟანი. 1. ეგ არის, სგ ძმა. სწორია? კი. ბიჭო, ეს ორი ერთმანეთს ძალიან გავს ესე ცხვირით. ცხვირით ეხლა რო იცი, გაასხვავებ. რო არ იცი, რო ვერ ხედავ. ხო, აი ამას აქვს ცოტა წაკრავს ის, რა ქვია, სალსას არ ბიჭო, ხახვის სუნი ორივეს აქვს. ცოტა რთული იყო, არც ეგეთი მარტივი იყო მეგობრებო. თან ბოლოში დავიძაბე, მეთქი დრო გადის. გილოცავ ჩემო ძმაო. 600 ლარი. პატარა კუში არ არის. ის რო შემეჭამა, მართლა მე აქ დავტოვებდი ყველაფერს, რაც აქამდე ჭამე და ან დიდი ბოდიშით. ყველას მოგიწერდათ მაგის. არა, მაგისთვის არის ეს ჩელენჯი და შენი არჩევანია. მე გართმევ ახლა რაც არ უნდა ამბობ. სამი. იყოს სამი. პირდაპირ ჩემთან გამოუშვი. აი, მაინც მოასწრო. სამიანში რა იქნება ეხლა? ან პიცა იქნება, ან მაგრამ ყველაფერი დებილობა იქნება ეხლა, არ ხორცის ბლინი. მომიჭახუნა. შენ ვერ გაიგებდი ეხლა აქ რა არის. და და გენაცვალე მე ვერ საუბარს არ დავიწყებ მაგაზე. კი ძმაო, ქლიავია მან. არა კიდე კაი მე არ შევხვდა ხო აღადავ. შენ გენაცვალე ჩემი ბიჭები. ოპ ოპ. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. ამაში დახმარება არ მჭირდება, მაგრამ ავიღებ დახმარებას, იმიტომ რომ გუნდი შემთხოვს იქ ძალიან, რომ იქნება მე ამოგივიდეო. უკანა ჩემთვის მარტივია კაცო. არა, ნუ ეს სამით ან მროწოული სიმით არის, ხო? განა რაღაცა მეგობრებო, მაგრამ ვაწურინებ, რომ ჩემ გიორგისთან ერთად მინდა რომ დავლიო ეს სამი ულამაზესი შოთი. და მოდი მე ავიღებ. მეგონია რომ იქნება გუნდიშას საყვარელ ჩიფსს ავიღებ. მროწეული კი არა და მროწეული ეს არის. მროწეულის ჩიფსი სტუდიაში, ახალი მროწეულის ჩიფსი. ლუდისასგან ცოტნე დადროპა ეხა ამ წამს რო იცოდე. სალსა, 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 სალსა. გუნდიშ, მოდი შენ ლოთო შენ. აი ეს დახმარებაში რა ითვლება, რომ ერთ ჭიქას დალიევს თუ? არა, სამივე შეუძლია დალიევს, მაგრამ მე ზურგზე გაგამხნევებს ესე და შემიძლია გაჭამო ან დაგალევინო. გუნდიშ აქ იცი ახლოდან ეკონტაქტე გაგამხნევე რა, უბრალოდ რა. ცოტნე, შენ შეგიძლია. აი ეგ არის გუნდიშას დახმარება. გაუმარჯოს ჩვენს მაყურებელს, გაუმარჯოს ჩვენს სტუმრებს, გენაცვალოთ ჩემი თავი და მადლობა რომ ესე ერთად კარგად და ლამაზად ვართ. ალავერდი შენთანა ვარ, დავით. მოდი, რა გითხოვთ? აგე რა. აბა ის აგვირთეთ რომ თუ მოვასწრებთ აბა. მაყურებელს გაუმარჯოს. ცოტა ვიჭუქჭუქოთ, ჩემო გიორგი, რა გვეჩქარება? დრო არის. შენი ჯირიმე შეგირება. აი და ჩამისვი რა. კარტაში ჩავუჯექ გიხვეწები. ჩემო ეს მოიმედე და სკამის სპონსორები რო სკამის სპონსორი რო ვთქვათ თუ შეიძლება. გუნდი სიყვარულის მიუხედავად ეს გამიჭირდება დალევა უბრალოდ. შეიძლება მუცელში არ ჩავიდეს. აბა ჰე, აბა ხო. მიდი ვერ ვასწრებთ. აბა ცოტნე ერთის დავასხათ, ცოტნე. მიდი გიორგი. ო! ამით ჩვენ სტუმრებს გაუმარჯოს, ვინც ყოფილა, ვინც არის შენი თამადობით, დავით. ყველას და ვინც იქნება შემოგევლეთ. გენაცვალეთ. აა. ოპა. კიდე კაი დილის 9 საათზე ვწერთ ამ გადაცემას რა. როგორ მიყვარს დილის 9 საათზე არყის ჩარტვა. გენაცვალე გიორგი, გამომიარე ხოლმე რომ დაიკარგები რა შენი ჭირი. გაგვიმარჯოს. ეგ არის, ბრავო. ო, თქვენ არ დაუკრათ ტაში, არა. რამენაირად. და ორიანი რაღა დამრჩენია, გაზრდა ოდიანისა და სტუდიაში. შენი ხედები? შევიხედო. მითხარი რა. ბარემ მითხარი რაღა დარჩა. აჰა. დაიტოვე. დავიტოვებ. მართლა დაიტოვებ? აბა რას ვიზო? მე. არ დავიტოვო? დაიტოვე, დაიტოვე. შენ მაგას მე რა შე კარტოფ ორი პიცაა ეხა? შენთვის არაფერი არ იცვლება ეხა 150 ლარით მეტი, 150 ლარით ნაკლები. არაფერი არ იცვლება. შენ დახმარება ორი პიცა. არა, ორი კარტოფილი თუ არის გამომცხვარი, ჩემ ფეხებს შევჭამ მე მაგას. დახმარება გვაქვს. დახმარება. ორი კარტოფილია გამომცხვარი ნამდვილად. გავაგირო ნახე ხალხვით ლამაზად ეგ იმაზე არაყზე მოგეტანათ. ამის ჭამა სიგიჟე არის. ეს ძალიან გემრიელად გამოიყურება, მაგრამ მე შანსი არ მაქვს ამ ორის ჭამ ეს ასე რომ დახმარებას გამოვიყენებ. დახმარება სტუდიაში რომელს აირჩევ? მე ზოგადად მიყვარს არაჟნით. მაშინ მწვანე. და იმედი მაქვს რომ განახევრება არის. და ჩემი იმედი არ გამართლდა და აჰა შენ შეგერგოს ცოტნე. ცოტა გავაცხელებია კარტოფილი, იმიტომ რომ ცივი შამა შეუძლებელი იქნებოდა. და სანამ გადავალ უშუალოდ კერძის დაგემოვნებაზე, მინდა რომ კიდევ ერთხელ მაყურებელს შევახსენო, რომ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და კომენტარებში აქტიურეთ და შენ კიდე მინდა გადმოგცე საჩუქრად ლუდისას და ბავარიას კომბინირებული ნაკრები. უღრმესი მადლობა. გემრიელად მიირთვი და მადლობა ლუდისას ჩვენს წარმდგენს და ბავარიას ჩვენს მეგობარ ლუდს. უღრმესი მადლობა. აბა მე მზად ვარ გენაცვალე, ეს ბეკონებია ზემოდან, რა მაგარია. დაგირტყა თუ ჯერ ერთი შეჭამე თუ გინდა და მერე დაგირტყავ, იმიტომ რომ მაინც ვერ შეჭამ ორივეს. სამს ხელი გამოვიდა. სამი, ორი, ერთი. ჯერ ჩაარტყი, ჯერ ჩაარტყი. ნუ შენ გენა, ო, კი არა. ო, კარგი. ჩაყოლი, ჩაყოლი. აი, ხო ის ბეკონები. ჩაყოლი, ჩაყოლი. ეს მეგონი ლუდისას შენ შლანგელი. უფ. აა, ძალიან ცხელია. ვეღარ ჩამოვყალიბდი. კარგია? არა, რომ მომენტომებია შეიძლება მოესვა ეხლა. მიდი, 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 მოასწრო, მე შევანელებ დროს. რაღაც მომენტში დაგისტოპებ რა. რო თუ ვატყობ რომ შეგიძლია. მე მგონი კარგად მიდიხარ. მიდი, მიდი, უეჭველი შეჭამ, დავაი. დღეს არ გიჭამია თან, ნუტრიცია ჩავიდეს ორგანიზმში. სხვადასხვა ნუტრიენტები შეივსე ძალებით. მე ვგრძნობ რომ თან გენაცვალე, ჭამა ჭირდება იმას, რა ქვია, ალკოჰოლს. აი გუნდშას დახმარება. აა ეს პერმანენტული და პერმანენტული. დიახ, ეგეთი დახმარება გუნდიშას ერთხელ რო აირჩევ, მერე სულ გეხმარება. მადლობა გიორგი. თავზე კოცნას თუ შედიოდა გეტყოთ, მე არ ვირჩევდი გუნდიშას დახმარებას. გაჩენ ფულზე რამდენზე ხარ? ალერსი რო შედის, ვერ გავიგე, არ უნდა გაგეფრთხილებინათ? ფულზე რამდენზე ხარ ასული, ისეთი კოცნები შედის. ეს 200 ლარად არის თავზე კოცნი. როგორ მიდის საქმე? მე დამძიმეთ. არც ისე კარგა? მე ცოტა ხანი დრო გაგიჩერო? არა, არ გაჩერდა სამწუხაროდ, შეგიძლია გააგრძელო. არც ეგეთი სუპერ ძალა მქონია. აა, დამსუპრია. კარტოფილი ზოგადად ცნობისთვის ყველაზე ერთ-ერთი დამნაყრებელი საკვები არის, რაც არსებობს ჩვენ გარშემო. ვისაც შეიძლება გამოგადგეთ, ჭამეთ კარტოფილი და დაგანაყრებთ მარტივად. აი ხა ცოტა ხანში გუნდიშა ისევ აი, აი, აი. არა. რასაც თუ დაამატებ მე რაღაცეებიც იქნება. გენაცვალე გიორგი, მე შენს გვერდით მინდა ვიყო ხოლმე. რა მსუყე, აი ვიღაც მგონია რომ არ არის ეგეთი, მაგრამ ძალიან მსუყეა ძალიან. აა. ვა მოასწრო ჩემ. ნახევარი რომ დავიჯინოთ იქ შეიძლება? არა. ეხა აფეთქდება. ბახ! უ, წავაგე! კი ოცავ. არ იყო საჭირო ჩაჭერა. პირველ რიგში უღრმესი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავი და ეს ჩვენი გადაცემა ჩავწერეთ. გილოცავ შენ სამართლიანად მოგებულ 600 ლარს. დიდი მადლობა. მაგრამ მაქვს ესეთი შემოთავაზება. ახალი წესები გვაქვს ხო გითხარი თავიდან რომ სუპერ თამაში დაგვემატა, რომლის შინაარსიც არის შემდეგი. თუ სამ წუთში 8 ხინკალს შეჭამ, 300 ლარი დაგემატება ამ თანხაზე. თუ ვერ შეჭამს, ყველაფერი უქმდება. 8 ხინკალი სამ წუთში? 8 ხინკალი სამ წუთში და 300 ლარი პლუს, ანუ 900 ლარი. დატოვება შემიძლია? კუჭები გააჩნია შენ როგორ პატარა არა, პატარას დავტოვებ. ხო, აი კუჭი კუჭას ასე რომ იყურება ერთი ცალი ფრთა და შევჭამე და კუჭი არის რატო? გაგაჩაო? გაითვალისწინე რომ ხინკალი ახალი იქნება, ეხლა მოდის გზაში. გაგრილება შეიძლება ცოტა ხანი დავალო. გაგრილება შეგიძლია პირიქით მეთქი რომ ცხელი უფრო კარგად წავაცხო და ცოტა როგორ ცოტა ხელზე. მე გემბლინგი მეზიზღება რა. ხო. ანუ ეს თამაში ფულთან რა არ მიყვარს რა, რომ აი ის მოვიგო, მაგრამ ეს გემბლინგი ხო არ არის. 300 ლარი ეხლა. მე ხო ამიჭამა შემიძლია ასე რომ ვითამაშოთ, დავაი. ვა, საღოლ ძმაო. მე წარმატებებს გისურვებ, ჩემო ძამია და let's go, let's go. წარმატებებს გისურვებ მართლა. პირველი სუპერ თამაში გვაქვს და ნახოთ როგორ ჩაივლის ყველაფერი. მე შენი იმედი მაქვს და იცოდე, დაიმახსოვრე რომ მაქსიმუმი უნდა დადო, იმიტომ რომ ან ყველაფერი, ან არაფერი. მაგას ნერვიულობ ბიჭო. მზად ხარ? მზად ვარ. 3 2 1. მიდი! დევიდ, მე შენსკენ ვარ, გთხოვ, მოიგე, იმიტომ რომ მე ძალიან უხერხულად მიგრძნობ თავს. ხო? შენ გენაც ემასე. მე მომიდა, მომიტანეთ მეც ხინკალი. ექსპერტის სტუდიაში კუჭებთან დაკავშირებით რა სიტყვით? ამას აკლია. კუჭს აკლია თუ მოჭმა აკლია? მოჭმა აკლია. არა, ჩემი აზრით კაი. აა, ძმაო, მეორე ხო არის იდეალური. არა, ბიზი ეხლა. კაი ტემპით მიდის. 300 ლარი რვა ხინკალში მე შევჭამდი. ბიჭო, მე შევჭამდი, ხინკალი ვჭამო და იქეთ ფული გადაგიხადონ. რას ამბობ, ხო? აი, კაი მაცხარია. ხო, აი ეგ არის. ტკბილისთან ჭამი აქვს და ისიც რა ქვია, ცხარეც და აა, შენ გენაცვალე. ერთი წუთი გავიდა და დარჩა ხუთი ხინკალი. ეს რო შემიჭამ. უ ისე პერეცა არ გინდოდა, შავი პერეცა? კი, რა არ პერეცა ხო რა იყო ეხა მეჩხუბეთ. ყველა ეგრე ეძახის მე ჩო ჩო ჩო. ცოტა ცუდად ხარ, რა. მიდი მე მჯერა შენი, მე მჯერა. არა, რა გინდა, ნახევარი დრო გავიდა და უფრო წინ ხარ ვიდრე ნახევარი ხინკლების. ხო მივხვდით რას ვიგულისხმობ. კი, მე ხინკალი სხვათა შორის. ხო? გემრიელი ხინკალი რო არის, მადლობელი მაგისთვის. ახლა სულც არ მოგიტანდი ჩემო დავით და სანამ შენ გაიმარჯვებ, დარწმუნებული ვარ უკვე შენში. ვიტყვი რომ ამ არხს, ამ გადაცემას მოუხდება სპონსორები, მეგობრებო და იაქტიურეთ, იმიტომ რომ რამდენად ლამაზად ჩაჯდება თქვენი პროდუქცია ჩვენს გადაცემაში. ხო ხინკალში ამოვანათებდით აგერ. აჰა, ხინკლიდან ამოვიდოდა თქვენი რეკლამა. და ასევე შეგახსენებთ, რომ ახალ პროექტებს და ახალ გადაცემებს გეგმავთ რაღაცას და ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ფინანსური მხარდაჭერა დაჭირდება. გარდა იმისა, რასაც გვიწევს ლუდისა და ბავარია. მიდი, რო ვერ შეჭამოს ახლა ბოლოს რო მე თუ მკითხავ კუჭებითაც მოახერხებდი. არა, ვერ მოახერხებდი. კაი, ხო, ნუ დადგამ ეხა შოუს, ვიცი რომ შეჭამე. აუ, თან 10 წამი დარჩა. საღოლ ძმაო, საღოლ. ხელები ამიწევია. გილოცავ, დევიდ. ოიმე! ოიმე! ეხა ბაიქს გაუკვირდება შენსაც, რატო არის უფრო მძიმე ვიდრე ჩვეულებრივა. არა, საღოლ, მაგრა იბრძოლე, მე გამიხარდა რომ სუპერ თამაშიც მოიგე, კარგათაც ჭამე, მე კიდე, რა ვიცი, იმ 100 ლარს რაღაცა, მაგასაც მოგცემ, ძმაო, არ მიგ. დავამრგვალო, დავამრგვალო. ხო, არა, მართლა რა, საღოლ ძმაო და მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედი ჩვენთან გადაცემაში, თუ რამის თქვა გინდა მაყურებლისთვის ან თუ შეიძლება რომ არხი გამოვიწეროთ ბიჭების. ერთ-ერთი პირველი subscriber-ი ვარ, შემიძლია ვთქვა. სიამაყით. ოქრო ხარ. პირველივე დამარილეს პოდკასტიდანვე გიყურებთ კი არა ცოლი, ძალიან მიყვარს თქვენი. ჯიგარი ხარ. YB და სიტუაცია და ასე თქვენც გამოიწერეთ მეგობრებო. ხანდახან უბრალოდ გვავიწყდება რომ ვინც მოგვწონს ისინი გამოვიწეროთ და ჩვენი ერთი ღილაკის დაჭერით ძალიან მარტივად ვეხმარებით ჩვენ საყვარელ კრეატორებს. გენაცვალე. უღრმესი მადლობა ძმაო. მადლობა ჩვენს მაყურებელს, მადლობა ჩვენს წარდგენს ლუდისას და ჩვენს მეგობარ ლუდ ბავარიას და აქვე გეტყვით, რომ დევიდის Instagram-ი, TikTok-ი და რაღაცა ლინკები ყველაფერი აღწერაში იქნება გადადით, ვერ ჩაუდექით ამ არაჩვეულებრივ ადამიანს და უგულშემატკივრად და თქვენ კიდე გისურვებთ იმას, რომ იყოთ ბედნიერები, ლამაზები და ჯანმრთელები.